ვისაუბრებ მეგობრებო, ვაგრძელებ ჩვენს ვიდეო ლექციას სასწავლო პროცესის დაგეგმვა, მართვა და შეფასება. დღევანდელი ჩვენი ლექციის თემას წარმოადგენს სწავლების ფორმები, კლასის და კლასის ორგანიზების ფორმები და ასევე განვიხილავთ თანამშრომლობითი სწავლების რამდენიმე მეთოდს. სწავლების სხვადასხვა ფორმით, მიზანმიმართული მონაცვლეობითი გამოყენება სასწავლო პროცესს უფრო მრავალფეროვანს ხდის და მოსწავლეთა მოტივაციასაც ამახლებს. ასევე ის ამახლებს ცოდნისათვისების ეფექტიანობას, სოციალური უნარჩვევების განვითარებას და სასწავლო პროცესი ყოველივე აქედან გამომდინარე სახალისოდ, საინტერესოდ, საკმაოდ მრავლის მომცველად მიმდინარეობს. ასხვავებენ სწავლების სხვადასხვა ფორმას. ეს არის დამოუკიდებელი სწავლება, კონკურენტული სწავლება და თანამშრომლობითი სწავლება. მე მინდა თქვენთან ერთი მაგალითი მოვიყვანო და მაგალითით დავიწყოთ. მაგალითად, მასწავლებელი აძლევს მოსწავლეებს დავალებას, რომ თქვენ რეულებში უნდა იმუშავოთ და ყველამ გააკეთოთ კონკრეტული ამოცანა, რომელიცაც გეძლევათ რაღაც გარკვეული დრო. ისმება კითხვა: სწავლების რომელ ფორმას იყენებს მასწავლებელი? მასწავლებელი ამ დროს იყენებს მიზნის მისაღწევად დამოუკიდებელ სწავლების ისეთ ფორმას, როგორიც არის დამოუკიდებელი მუშაობა. ამ დროს თითოეული მოსწავლე მუშაობს ინდივიდუალურად. ერთი მოსწავლის მიღწევა ამ დროს სრულებითაც არ არის დამოკიდებული სხვა მოსწავლეების წარმატებაზე თუ წარუმატებლობაზე. ერთი მოსწავლის მიზანი ამ დროს სრულებითაც არ არის დაკავშირებული თანაკლასელების მიზნებთან. ესე იგი, მოსწავლეები კონკრეტული მიზნის მისაღწევად არ თანამშრომლობენ ერთმანეთთან. მოსწავლე ამ დროს პასუხისმგებელია მხოლოდ და მხოლოდ თავის თავთან, საკუთარ თავთან და მასწავლებელთან. მოდით ნახოთ ახლა დამოუკიდებელი მუშაობა მოსწავლეებში რა უნარების განვითარებას უწყობს ხელს. აი ამ დროს, დამოუკიდებელი მუშაობის დროს, ძალიან იზრდება ინდივიდუალური პასუხისმგებლობა თითოეული მოსწავლისა. მათ უვითარდებათ უნარი დამოუკიდებლად საკუთარი პოზიციისა და შეხედულებების ჩამოყალიბების. ისინი უღრმავდებიან საკუთარ თავს, ეჩვევიან დამოუკიდებელ ფიქრს, დამოუკიდებლად დაგეგმვას და გადაწყვეტილებების მიღებას. ზოგადად, დამოუკიდებელი მუშაობის დროს შიდა პიროვნული უნარების განვითარება ხდება მოსწავლეებში. დამოუკიდებელ სწავლება მთელი რიგი ფაქტორების განვითარებას მოსწავლეებში არ ითვალისწინებს. მოდით ნახოთ, რა ფაქტორებია ეს. პირველ რიგში ეს არის თანამშრომლობითი უნარის განვითარება, რაშიც იგულისხმება სხვათა მოსმენის და მასივათი აზრის გათვალისწინება, დისკუსიის კულტურა, ჯგუფური პასუხისმგებლობა, მასშტაბე ზოგადად პიროვნება შორისი უნარები. მოდით ახლა მეორე მაგალითი მოვიყვანოთ. ისევ იგივე დავალება, მასწავლებელი აძლევს ამოცანას მოსწავლეებს, აძლევს რაღაც გარკვეულ წუთს, მაგალითად 10 წუთს, და ვინც ყველაზე სწრაფად და ამასთანავე უშეცდომოდ გააკეთებს ამ ამოცანას ეუნება, ის დღეს დაიმსახურებს უმაღლეს შეფასებას. რაღაცა ნიუანსით ეს დავალება განსხვავდება წინა დავალებისაგან. რაღაცა ინსტრუქციის რაღაც ნიუანსი. ამ ინსტრუქციაში შემოდის გარე სტიმულები, ანუ გარე მოტივაციას აღძრავს ამ დროს მასწავლებელი. მოსწავლეებს მასწავლებელი ამ დროს აყენებს კონკურენციის რეჟიმში. მასშტაბე სწავლების ამ ფორმას კონკურენტული სწავლება ეწოდება. კონკურენტული სწავლება ორიენტირებულია საქმეზე, ანუ ორიენტირებულია იმაზე, თუ შენ როგორ გამოამჟღავნო საკუთარი შესაძლებლობები მაქსიმალურად.
მაქსიმალურად. ამ დროს მოსწავლე არ ითვალისწინებს თანაკლასელების ინტერესებს და მასშტაბი ორიენტირებულია მხოლოდ და მხოლოდ საკუთარ თავზე. მასშტაბი კონკურენცია გულისხმობს საკუთარი მიზნების მიღწევას, შესაძლებელია ეს მოხდეს სხვათა ინტერესის ხარჯზეც. მაგრამ კონკურენტულ სწავლებას აქვს თავისი ძალიან ბევრი პლიუსი. მოსწავლეებში მრავალი უნარის განვითარებას უწყობს ხელს. კერძოდ, კონკურენცია საშუალებას აძლევს მოსწავლეებს სწრაფად მიაღწიონ შედეგს. ხელს უწყობს მოსწავლეებში სწრაფი აზროვნების განვითარებას. სტიმულს აძლევს მათ განვითარებას. მოსწავლეებს აი ამ დროს უჩნდებათ ლიდერობის უნარი. მაგრამ მიუხედავად აი ამ ბევრი დადებითი თვისებისა, კონკურენტულ სწავლებას ახლავს მთელი რიგი ხიფათები. იმიტომ რომ არასწორად გამოყენებულმა კონკურენტულმა სწავლებამ შეიძლება კლასში მოსწავლეებს შორის გააფუჭოს ურთიერთობები და გამოიწვიოს კონფლიქტი. მაგრამ შესაძლებელია კონკურენტული სწავლების ისე გამოყენება, რომ ეს ხიფათები ავიცილოთ თავიდან. და ექსპერტები გვირჩევენ, რომ კონკურენტული სწავლება, სწავლების ეს ფორმა, კლასში ხშირად არ უნდა იყოს გამოყენებული. იგი ისეთი სიხშირით უნდა გამოვიყენოთ, რომ მოსწავლეებს არ ქონდეთ ყოველდღიურობის ნაწილად არაღიქვან ისინი, არ ქონდეთ ყოველდღიურობის განცდა ამ დროს, მხოლოდ ქონდეთ როგორც ერთჯერადობის აღქმა, ერთჯერადობის განცდა. ასევე გამოვიყენოთ იშვიათად და ასევე გაკვეთილზე დიდი დრო არ დავუთმოთ კონკურენტულ სწავლებას. ეს შეიძლება იყოს ბლიც ვიქტორინები, პატარ-პატარა დრო დავუთმოთ. როდესაც კონკურენტული სწავლებიდან მასწავლებელი გადადის სწავლების სხვა ფორმაზე, გადადის სხვა აქტივობაზე, ამ დროს აუცილებელია, რომ მან მისცეს ბავშვებს დრო განტვირთვისთვის, დრო დასამშვიდებლად, დრო ემოციების დასაცლელად. აუცილებელია, რომ მასწავლებელმა ბავშვებს ასწავლოს, თუ სად შეიძლება გამოვიყენოთ კონკურენტული სწავლება და სად არის დაუშვებელი. დასაშვებია, როდესაც ურთიერთობა არის ერთჯერადი. მაგალითად, ეს იქნება გამოცდა, შეჯიბრი, ნებისმიერი ოლიმპიადა და ასე შემდეგ. ხოლო კონკურენცია დაუშვებელია ყოველდღიურ ცხოვრებაში, როდესაც ურთიერთობები არის მრავალჯერადი. ამ დროს უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება თანამშრომლობას. კონკურენცია კი თავისთავად თანამშრომლობას გამორიცხავს. მოდით ახლა განვიხილოთ შემდეგი მაგალითი. მასწავლებელმა კლასი დაყო ოთხკაციან ჯგუფებად, თითოეულ ჯგუფს მისცა დავალება, გადაანაწილა ჯგუფში ფუნქციები, მან შეახსენა ჯგუფური მუშაობის წესები, მისცა რეგლამენტი, აიღო თავად ჯგუფზე დაკვირვების რუბრიკა ხელში, დაიწყო კლასში სიარული და დაკვირვება. ამ დაკვირვების შეტანა აი ამ რუბრიკების ცხრილში. როგორც მივხვდით, მასწავლებელმა ამ დროს გამოიყენა სწავლების ისეთი ფორმა, როგორიც არის თანამშრომლობითი სწავლება. მოდით ახლა განვიხილოთ თანამშრომლობითი სწავლება უფრო დაწვრილებით. რა არის თანამშრომლობითი სწავლება? თანამშრომლობითი სწავლება ეს არის სწავლების ისეთი ფორმა, რომელიც მიმართულია პარტნიორული და ჯგუფური მუშაობისკენ, პრობლემის ერთობლივად გადაწყვეტისა და საერთო მიზნის მიღწევისკენ. თანამშრომლობითი სწავლება როდესაც როგორც სწავლების ფორმა ინერგებოდა, გამოიკვეთა, რომ იგი განისაზღვრება, მას ახასიათებს პრინციპული თავისებურება. ეს არის შედეგიანობა, დადებითი ურთიერთქმედება და ფსიქიკური ჯანმრთელობა. ჩვენ განსაზღვრავთ, თუ თითეული რა იგულისხმება თითეულში. მარსადამე თანამშრომლობითი სწავლებით ვაღწევთ უფრო მაღალ მიღწევებს და შედეგებს, ვიდრე ინდივიდუალური და კონკურენტული სწავლებით, უფრო პასუხისმგებლურ და ყურადღებიან დამოკიდებულებას ერთმანეთთან, ეს იგულისხმება დადებით ურთიერთქმედებაში და ფსიქიკურ ჯანმრთელობაში, იგულისხმება მოსწავლეები ამ დროს იძენენ არამხოლოდ კოლექტივში მუშაობის წესებს, არამედ საკუთარი ღირსების გრძნობასაც. თანამშრომლობითი სწავლებაში გამოყოფენ მის ხუთ ძირითად ელემენტს.
ეს პირველი გახლავთ დადებითი ურთიერთგავლენა. Კონკრეტული დავალება და ზოგადი მიზანი კონკურენტული სწავლების დროს ისე უნდა იყოს ფორმულირებული, რომ მოსწავლეებს არ გაუჩნდეთ ოდნავი ეჭვიც იმისა, რომ ისინი ან ერთად გავლენ შედეგზე, ან ყველანი ერთად დამარცხდებიან. Позитивური დამოკიდებულება ჯგუფის წევრებს შორის მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში მიიღწევა, თუ ისინი აცნობიერებენ ერთმანეთთან ურთიერთ დამოკიდებულებას და იმას, რომ ერთის წარმატება ნიშნავს სხვების წარმატებას და პირიქით ერთის დამარცხება სხვათა დამარცხებას ნიშნავს. მასთან მოსწავლემ უნდა იზრუნოს თანამშრომლობითი სწავლების დროს არამარტო საკუთარი წარმატებისთვის, არამედ ჯგუფის დანარჩენი წევრების წარმატებისთვისაც. ამ დროს განსხვავებით დამოკიდებელი სწავლებისა, მოსწავლეებს უყალიბდებათ როგორც ინდივიდუალური, ასევე ჯგუფური პასუხისმგებლობა. თანამშრომლობითი სწავლებისას თითოეული მოსწავლე პასუხისმგებელია არამხოლოდ საკუთარ თავზე, არამხოლოდ საკუთარი შესრულებულ დავალებაზე, არამედ ჯგუფზე და მის წარმატებაზე. როგორც თქვი, თანამშრომლობითი სწავლებისას პასუხისმგებლობის ორ დონეს გამოყოფენ. ეს არის ჯგუფური პასუხისმგებლობა, რათა ჯგუფმა მიაღწიოს შედეგს, და მეორე ჯგუფის თითოეული წევრის პასუხისმგებლობა, ანუ მერაწვლილი შემაქ ჯგუფის მუშაობაში და მერაწვლილი შემაქ ჯგუფის წარმატებაში. მესამე, ეს გახლავთ მოსწავლეთა ჭიდრო ურთიერთობის სტიმულირება. ეს ნიშნავს იმას, რომ მოსწავლეები ერთად ასრულებენ რაღაც კონკრეტულ სამუშაოს. ისინი დაინტერესებულნი არიან ერთმანეთის წარმატებაში. სწორედ ამიტომ ეხმარებიან ისინი ერთმანეთს, ერთმანეთს აქებენ, ერთმანეთს ამხნევებენ. ერთობლივი სწავლების პროცესში უმჯობესდება არამარტო ჯგუფის თითოეული წევრის მოსწრება, აკადემიური მოსწრება, არამედ მათი განწყობაც. ისინი ამ დროს იძენენ სოციალიზაციის უნარ ჩვევებს. მასთან შემდეგი ყოფილა სოციალიზაციის უნარჩვევების, კერძოდ კი მცირე ჯგუფებში მუშაობის უნარების გამომუშავება. ჯგუფები, რომლებიც შექმნილია სწორედ თანამშრომლობითი სწავლების მიზნით, არამარტო უნდა გადაწყვეტონ აკადემიური პრობლემები, აკადემიური ამოცანა კი არ უნდა გადაწყვეტონ მხოლოდ და მხოლოდ, არამედ მოიქცენ ისე, ისწავლონ ისეთი ქცევები, როგორიც შეეფერება კოლექტივს, ერთ გუნდს. ერთობლივი მუშაობით მხოლოდ და მხოლოდ მაშინ მიიღწევა სასურველი შედეგი, როდესაც ადამიანს აქვს სოციუმში ქცევის უნარ ჩვევები.